მოგესალმებით თქვენ ხალხო. ერთი მითხარი, ვინ ხარ? მე ვარ ბობის მეგობარი და შავი მაგის მფლობელი. დღეს ჩვენ ვითამაშეთ მაფიას. მაგას ჯობს ჯეირანი გვეთამაშა. უი ხო? კი, მაგრამ ჩვენ მხოლოდ ხუთნი ვართ და არ გამოვა. მოდით დავიწყოთ. მე ვარ პატიოსანი მოქალაქე და სხვა მოქალაქეებს ვუსურვებ წარმატებას. მეც პატიოსანი მოქალაქე ვარ და ჭკვიანზე არაფერი არ იფიქროთ, ის სულ ასეა. რატო ვიცავ ჭკვიანს? მე ვარ ექიმი. მე ვარ პატიოსანი მოქალაქე. შენ, ხო შენ, დაწეკი მე. ცოტა რო დრო დავზოგოთ, გამოვყენებთ ამას. ერთი და იგივე დახილვა არ შეგიძლია. არ შეგიძლია. დაიწყო საერთო წუთი და წინა ღამეს არავინ მოკვდა. საერთო წუთი მანამდე რატო არ ქონდა? დამოვიწყდა. მე ვერ ვშუბობ, ცოტა დაწყდარდი. მე ექიმი ვარ და შენ რაღაც ძალიან იცავ შენ თავს, ალბათ შენ იქნები. მე ნიშვერთ იდევს აქეთ იქით. ორივე მგონი ხართ ახლა. ვნახოთ. ე, შენ, შენ ბიჭო, ოი. მე ვარ ექიმი. გაჩუნდი შენ, არ გავჩუნდი მე. შენი ექიმობის არ მჯერა. როგორც ჩანს, მაფიამ მოიგო.